განსთა კუნძულის წერა სტივენსონმა დაიწყო სწორედ აი ამ რუკით. ეს წიგნი და ამ წიგნის სურათები მე მომყვება დღემდე. განძის კუნძულის დასაწყისი ეს არის მოლოდინი, რაღაცა ცუდის მოლოდინი. მკითხველმა პირველივე გვერდიდან იცის, რომ საფრანგეთი კაცი აუცილებლად გამოჩნდება. ყველაფერი ხდება ფლინტის გარშემო და მისი დამარხული განძის გარშემო. Da esari kaci romlisats upem prisat zaar magre eshinia da unda zarmovidino tsotskhali ra ikneboda. Undesats Silvers khmnida Stevensonma gamoiqena tavisi ori megobris khasiati ese vtkvat. Da mati tvisebebi daajildo es personazh. Kansta kunduli pirlvelidan uqanasnel gverdamde esari dauviqvari tavgadasavi. Канста კუნძული არ არის უბრალოდ სათავგადასავლო რომანი, ეს არის დიდი ლიტერატურა. დიდი ლიტერატურისთვის კიდე უცხოა ცალსახად დადებითი და უარყოფითი პერსონაჟები. რობერტ ლუი სტივენსონის განძის კუნძული, დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.